ბალეტი ჩემთვის არის ყველაზე კარგი გამოხატულება საკუთარი თავის. ამითი ფაქტიურად შეპყრობილი ვარ. ყველა პერსონაჟთან აღმოვაჩენ ხოლმე სიახლოვეს. ძალიან სასიამოვნოა, როდესაც ამ თანხვედრას ხედავ და გამოდის, რომ სპექტაკლზე კი არ თამაშობ, უკვე ასრულებ, თუმცა ვამბობ, რომ ჩვენ მსახიობები ვართ, ბალეტის მსახიობები და გვიწევს ხოლმე ისეთი როლების შესრულებაც, რომელიც სრულიად ჩვენგან ძალიან შორს არის. ასეთი როლების შესრულება კიდევ უფრო ზოგჯერ საინტერესოა, იმიტომ რომ ახალ მეს ნახულობ, პოულობ შენ თვითონ შენ თავში. ვინმეს წარმოსახვაში ბალეტი თუ იქნება, ლოქსიტანთან ჩემთვის კავშირდება აუცილებლად. პირველ რიგში სინაზით და სიფაქიზით, აი რაღაცნაირად ესეთი ძალიან ჰაეროვანი წარმომიდგენია ყველაფერი და რა თქმა უნდა იქიდან გამომდინარე, რომ ძალიან ნატურალურია და ხარისხიანია, ეს კიდევ უფრო სასიამოვნოა. ლოქსიტანთან პირველი შეხება ჩემი იყო არა საქართველოში, პირველად საფრანგეთში გავსინჯე, ასე ვთქვათ, ვიხმარე ეს ბრენდი და მაშინ ძალიან მომეწონა და ჯერ კიდევ არ იყო საქართველოში გახსნილი და როდესაც გავიგე, რომ აქ უკვე შემოიტანეს ლოქსიტანი, ძალიან ბედნიერი ვიყავი და ყველაზე მეტად სიმართლე გითხრათ, ისევ ჩემი პროფესიიდან გამომდინარე, ძალიან მიყვარს დუშგელემი ლოქსიტანის ბოდი ლოსიონი და ახლა ცოტა ხნის წინ ვიხმარე ტანის დასაბანი ზეთი, რომელიც რაღაცა კიდევ სხვა ახალი არის, როგორც ვიცი და ძალიან მომეწონა და მთლიანობაში ლოქსიტანი ძალიან საყვარელი ბრენდია, იმდენად ხარისხიანი არის. პირველი პროდუქტი, რაც ვიხმარე, ეს იყო თაფლის ტანის კრემი და აი ამასთან მიკავშირდება ხოლმე ლოქსიტანი, პირველი რაც მივარდება თავში არის აი ეს და თან საფრანგეთთან, იმიტომ რომ საფრანგეთში შევიძინე ყველაფერი ერთად.